როდესაც მშვენიერებას უყურებ, რა თქმა უნდა ქსიამოვნებს. Მაგრამ შეიძლება დადარდიანდე კიდეც. Თუ იქვე გაგახსენდება, რომ ეს მშვენიერებაც წარმავალია. Მაგალითად, ყოველ წელიწად რამდენიმე მილიმეტრით იზირება წყალში. Რა თქმა უნდა, ამ საფრთხეს მაშინაც ხედავდნენ, როცა წყლის ქალაქს აშენებდნენ. ამიტომაც დგას მისი დიდი ნაწილი ხიმინჯებზე. Სახლის საძირკველზე რაღაც წარმოდგენა ყველას გვაქვს, მაგრამ ალბათ ყველამ არ ვიცით, რომ ვენეციური საძირკველი ცოტათი განსხვავდება იმისგან, რაც ძირითადად წარმოგვიდგენია. Ეს გახლავთ წყლიან გრუნტში ღრმად ჩარჩობილი მილიონობით ხის, ძირითადად ლარიქსის ძელი, რომელსაც გამკვრივებული გრუნტი ჯავშანივით შემოკრია და ლპობის განიცავს. Ხიმინჯებს შემდეგ ქვის ფილებს გადააწყობენ და ზემოდან უკვე ისეთი მშვენიერების დაშენებაც შეიძლება, როგორიც ვენეცია. Შენებლობის ეს მეთოდი საუკუნეებმა გამოსცადა, თუმცა ეტყობა დროზე უფრო ულმობელია გლობალური დათბობა, რომელიც ზევიდან სულ უფრო მეტ წყალს მოაქცევს და ქალაქს წალეგვით ემუქრება. Თუმცა ადამიანს არ შეუძლია გულზე ხელი დაიკრიბოს და დაელოდოს მის შექმნილს, როდის გაანადგურებს სტიქია. Შესაბამისად, ის ვენეციის გადარჩენაზეც ფიქრობს და ზრუნავს. Რისი გამოხატულება არა მხოლოდ ეს ინსტალაცია, რომელსაც მხარდაჭერა ქვია, არამედ საერთაშორისო პროექტი მოსეც, რომელიც ახალი დამბების აგებას და ზღვის მოქცევისას წყლის შეკავებას ითვალისწინებს.